რომ თქვენ გიქირავეს, ასე ქვია. რო გვჭირდება ხოლმე, ვქირავებთ ადვოკატს, ამაში არაფერი შეურაცხმყოფელი არ არის. გიქირავეს იმისთვის, რომ შესულიყავით ციხეში მყოფ ბესო ხარძიანთან და მისთვის გეთქვათ, რომ გიორგი უდესიანის დანაბარებია, რომ წილები უნდა გადააფორმო და პირობებზე გამართეთ საუბარი. ქალბატონ თეა, ამას ვერ დავეთანხმები ამ ფორმულირებას. მაშინ სწორი ფორმულირება თქვენ გააკეთეთ. ჩემი წარმოდგენით, ჩემს წარმოდგენაში, ან ვინ, ასე ვთქვათ, თანხა გადამხდელი არის ერთი, ნუ ეხლა არ მახსოვს ეს ხელშეკრულება ქალბატონ მაიასთან მქონდა. ჩემი წარმოდგენით მე ვიყავი ბესიკ ხარძიანის ადვოკატი. მას ფირცხალაში დავაზუსტებ რა, ფირცხალაიშვილმა გითხრათ, რომ ადვოკატი უნდა ყოფილიყავით ბესიკ ხარძიანის? მას სურდა, დიახ. და იცნობდით მანამდე? ფირცხალაიშვილს დიდი ხანია იცნობდით? საქმიანი ურთიერთობა გვქონდა, ნუ რამდენიმე საქმეზე, ოღონდ არა კუსტპის თემებზე, სრულიად სხვა. მაგრამ თქვენ თქვით წეღან, რომ მხოლოდ სისხლის სამართლის საქმეებზე მუშაობთ და სისხლის სამართლის საქმეებზე მქონდა. ეს გადაფორმება წილების სისხლის სამართლის საქმე იყო თქვენი აზრით? რატო შეხვედით ამ თემაში? ან თქვენ რატო დაგიკავშირდნენ? ნუ მინდობილობის გაცემასთან დაკავშირებულ მომსახურებას სისხლის სამართლის ადვოკატი ჭირდებოდა. მე ესე წარმოვიდგინე. თქვენ ხო ბესიკ ხარძიანი არ, ბესარიონ ხარძიანი არ უნდა წარმოგედგინათ სასამართლო პროცესზე? არა. მხოლოდ აი ამ და რამდენად იყავით უფლებამოსილი სისხლის მიმართულების ადვოკატი ასეთი ტიპის გარიგების შუამავლად? სავსებით. ვიყავით. კარგი, ესე იგი თქვენ რა დანაბარები გადაეცით მაშინ სწორი ფორმულირება თქვენ გააკეთეთ? აი ეს რაც გითხარით. რომ რა? წილის გასხვისებისთვის იყო რაღაც შეთავაზება, კონკრეტული შეთავაზება და ეს აბა რა შეთავაზება არ მახსოვს, ნამდვილად არ მახსოვს. ფული იყო თუ არა? აი ეს ეხლა ვარაუდის წილის გასხვისებისთვის ფული იყო თუ არ იყო, ეს უნდა გახსოვდეთ მე მგონი. შეიძლება უძრავი ქონება. ან უძრავი ქონება და ფული არ იყო. აი ეს დეტალები არ მახსოვს, მაგრამ შეიძლება ამის შესახებ ჩვენებაში მაქვს დეტალურად. კი ბატონო. მაშინ უფრო ეს წილი რა ღირებულების ქონება იყო? არ ვიცი ქალბატონ თეა. 10 ლარი, 2000 დოლარი. თქვენი გასამრჯელო ხო გახსოვთ და წილიც გემახსოვთ? მახსოვს, მაგრამ წილის ღირებულება ნამდვილად არ მახსოვს. ეს სამოქალაქო საკითხი იყო და ნუ მე არ დავინტერესებულ ვარ ამით და არავის უთქვამს.